ადამიანის უფლებათა დაცვისა და სოციალური სამართლიანობის კვლევის ცენტრმა საერთაშორისო გამჭვირვალობის იურისტებთან ერთად რიგით მეორე შეხვედრა ფოთელ დაზარალებულებთან გამართეს. ცენტრი ჯიპასის ფინანსური დახმარებით კონსულტაციას უწევს იმ ადამიანებს, ვისაც ადგილობრივი ხელისუფლების გადაწყვეტილებით 2011-2012 წლებში ავტოფარეხები დაანგრიეს. მიუხედავად მოწვევისა, შეხვედრაზე არ მივიდნენ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. ადამიანის უფლებათა დაცვისა და სოციალური სამართლიანობის კვლევის ცენტრის მონაცემებით ფოთში 3000 ავტოფარეხის დემონტაჟი განხორციელდა და 300 მათგან საკუთრება დოკუმენტურად ჰქონდა გაფორმებული. მუნიციპალიტეტიდან მოვიდნენ თანამშრომლები თავისი ტრაქტორით და ანგრიეს ჩვენი გარაჟები. თქვენს ჩვენ რომ მოვითხოვეთ პასუხით, თქვენს მერიის გადაწყვეტება რომ უნდა დაანგრიოთ თქვენი გარაჟები და ჩვენი გარაჟები იყო კანონით აშენებული. ყველა საბუთები ჰქონდა ჩვენ, ელექტრონული ვერსია, რეესტრის სამონაწილი, შენებლობის ნებართვა. მასობრივ გრევას ჰქონდა ადგილი და დაზარალებულია 3000-მდე ადამიანი. შელახულია ადამიანის უფლება, საკუთრების უფლება ძალიან უხეშად. მათ ჰქონდათ რეგისტრაციაში გატარებული საკუთრებები და პირდაპირ მერის დავალებით დაუნგრეს მათ ეს საკუთრებები.